უკრაინის სახელოსნოების შექმნის იდეა 2006 წელს კავკასიური სახლის რეგიონალური პროექტების ფარგლებში გაჩნდა. თავდაპირველად ეს იყო სოფლად ცხოვრები ქალებისთვის შემოსავლის მომტანი საქმიანობების სწავლება, იმიტომ რომ სოფელში სახლში მყოფ ქალ ბატონებს მისცემოდათ საშუალება ესწავლათ ხელობა და საკუთარი ოჯახებში თავიანთი ნაწარმის გაყიდვიდან შემოსავალი შეეტანათ და ოჯახი ეკონომიურად გაძლიერებულიყო. ძალიან გაჭირდა პირველად ამ ქალების გამოყვანა სახლიდან, იმიტომ რომ ისინი მიჩვეულები იყვნენ წლების განმავლობაში სახლში ჯდომას, მაგრამ შეძლეს, გამოვიდნენ, ხელობაც ისწავლეს. ისინი არიან აქტიური მოქალაქეები უკრაინის, ჩართული არიან სოფლის ყველა საქმიანობაში, ეს იქნება ვთქვათ სოფელში რაიმე აქციის მოწყობა ან ვთქვათ სოფლისთვის სასიკეთო საქმიანობების წარმართვა. ესენი არიან პირველები, როცა გამოვლენ და დადგებიან სოფლის და თემის გვერდით. მათ დამოუკიდებლად იმდენი ისწავლეს ჩვენთან ყოფნით, არა მარტო ხელობა, არამედ თავიანთი საქმიანობა ის დაგეგმვა, როგორ შეიძინონ ნედლეული, შემდეგ როგორ აწარმოონ, როგორ დაითვალონ ხარჯები. სოციალური საწარმო უკრაინის სახელოსნოების და სათემო კავშირ უკრაინის ერთად ყოფნის მოდელიც კიდევ ერთგვარი მაგალითია, წარმატებული მაგალითი და ეს გამოგვარჩევს ჩვენ სხვებისგან, რომ როგორ მუშაობს სოციალური საწარმო და სათემო ორგანიზაცია ერთად. რომ არ ყოფილიყო ჩვენი ორგანიზაცია სოფელი, მაღალმთიან სტატუსს ვერ მიიღებდა. ყოველთვის ცდილობთ ისეთ საქმეებით ვიყოთ დაკავებული, სადაც ახალგაზრდები მრავლად იქნებიან ჩართული, რომ ახალგაზრდებმა დაინახონ თავიანთი ადგილი სოფლის განვითარებაში, არეადვილებოდეთ სოფლიდან წასვლა, რომ ისინი ამ სოფლისთვის საჭირონი არიან. უნდა რომ ქონდეს საკუთარი სოფლის სახლი, სადაც რომელიც იქნება არა მარტო სახელოსნოები ან მარტო ორგანიზაცია, ეს იქნება ჩვენი სოფლელებისთვის მისაღები სახლი, სადაც მოვლენ თავიანთთვის საჭირო საყვარელ საქმიანობას დაგეგმავენ, წარმართავენ აგრეთვე ახალგაზრდები და ეს არის ჩვენი ნომერ პირველი ამოცანა, ქონდეს საკუთარი სახლი.